ქუთაისის აკაკის წერეთლის სახელობის უნივერსიტეტში დამწყები საწარმოების ეგრეთ წოდებული სტარტაპების ხელშეწყობის პროგრამის პრეზენტაცია შედგა. პროგრამის მიზანია უნიკალური ბიზნეს იდეების ავტორებს საკუთარი ბიზნესის დაწყების შანსი მიეცეს. მონაწილეებმა პროგრამის შესახებ დეტალური ინფორმაცია მიიღეს. პირველ ეტაპზე სახელმწიფო 11 მილიონ ლარს გამოყოფს, რომლითაც ინოვაციური და მაღალტექნოლოგიური სტარტაპები დაფინანსდება. პროგრამაში მონაწილეობა საქართველოს ნებისმიერ მოქალაქეს შეუძლია. ეს არის მართლაც უნიკალური პროექტი, იმიტომ რომ პირველად საქართველოში დღეს ხდება ფოკუსირებული დაფინანსება ინტელექტუალური რესურსისადმი, ანუ იმ ხალხისადმი, რომელსაც გააჩნია ინოვაციური იდეები, მაღალტექნოლოგიური იდეები და მათ სჭირდება საწყისი ინვესტიცია იმისთვის, რომ დაიწყონ ბიზნესი. საკმაოდ საინტერესო პროექტია. პირველ რიგში დიდი მადლობა სახელმწიფო, რომ დაინტერესდა ასეთი კარგი იდეით და ხალხის ფიქრებს ასე ვთქვათ და მათ ბევრი იდეები აქვს, პირადად ჩვენთანაც ბევრი ახალგაზრდა არის დაინტერესებული ამ პროექტით. პირველი ეტაპი 11 მილიონ ლარს მოიცავს, ახანკითხეთ კი პასუხებ, თუმცა ვფიქრობ, რომ მეორე ეტაპი 35 მილიონამდე გავზარდოთ. დაახლოებით 100 000 ლარამდე იქნება თითო პროექტის მოცულობა.